დემოკრატიული ჩართულობის ცენტრის ბათუმის ოფისი გაეროს ქალთა ორგანიზაციისა და გაეროს მოსახლეობის ფონდთან ერთად ახორციელებს უკრაინელი თემის ინტეგრაციის მხარდამჭერ პროექტს ადგილობრივ მოსახლეობასთან და ეს პროექტი მოიცავს შემდეგ მიმართულებებს. აგვისტოს პირველ რიცხვებში ჩვენ დავიწყეთ ქართული ენის კურსები ბავშვებისთვის და ბავშვებს კვირაში ორჯერ უტარდებათ, ესე რომ ვთქვათ, მთელი 2 საათის განმავლობაში ისინი ეუფლებიან ქართულ ენას, საბაზისო ენას, რა თქმა უნდა, რადგან მათ დაძლიონ გარკვეული ბარიერები სკოლებში, იმიტომ რომ ვიცით, რომ დაახლოებით 1000-მდე ბავშვი უკვე ბათუმის სკოლაში ირიცხება და გარდა მაგისა მათ ჭირდებათ ელემენტარული კომუნიკაციისთვის ენა, ასევე ჭირდებათ დასრულებს იმისთვის, რომ დაეძლიათ ბარიერები სამუშაო ადგილებზე, იმიტომ რომ უმრავლესობა მათგან სურს იყოს დასაქმებული მინიმალურ ანაზღაურებაზე, თუნდაც იმიტომ რომ მოახდინონ იგივე ქირის და სხვა საჭიროებების დაფარვა და უზრუნველყოფა. მინდა ვთქვა, რომ ეს არის სპეციალურად ადაპტირებული წიგნები, რომელიც ამერიკული ცენტრის მიერ იქნა შემუშავებული და შედგენილი, მასზე იმუშავეს, ასე ვთქვათ, პროფესორებმა და ეს არის სრულად ადაპტირებული წიგნი, როგორ შეიძლება მალე და სწრაფად შეისწავლო ქართული საბაზისო საკომუნიკაციო ენის დონეზე და არა მხოლოდ. გარდა მაგისა, გვაქვს მშობლის საათი და იმ პერიოდში, როდესაც დედები უფლებიან თქვათ ქართულ ენას, ან აქვთ სხვა საჭიროებები, ან სხვა სერვისით მიღების სურვილი, ისინი მოდიან, ტოვებენ ბავშვებს ჩვენთან ცენტრში და დღის განმავლობაში მათზე ზედამხედველობას წევს ცენტრის რომელიმე თანამშრომელი. ზოგადად ამ პროგრამის ფარგლებში დაახლოებით 500 უკრაინელს გავუწევთ გარკვეული ტიპის სერვისით უზრუნველყოფას. ჩვენთან დაახლოებით 50-ზე მეტი ბავშვი უკვე იღებს გარკვეულ სერვისებს, ეს იქნება არტ-თერაპიული მომსახურება, თუ ენის შემსწავლელი კურსები და სხვადასხვა აქტივობები. ეხლა ამ პროექტმა ეს შეძლო, რომ გარკვეულწილად დაახლოვა თავად შიგნით ეს უკრაინული თემა და შემდგომ უკვე მეტნაკლებად ვცდილობთ ხელი შევწყოთ უკვე მათ ადაპტირებას ადგილობრივ თემში. ჩვენ გვექნება ღონისძიებები, სადაც ქართული ოჯახები უმასპინძლებენ უკრაინულ თემს, რაღაცა გვექნება ერთად გასვლითი ტურები და ქართული ოჯახები და ეს უკრაინული, ასე ვთქვათ, ბავშვები, ქალები, რაღაც კულინარიულ და სხვა შემეცნებით ღონისძიებებს ერთად გამართავენ და ეს გარკვეულწილად როგორც კულტურის დაახლოება იქნება, ასევე იქნება თავად ამ საზოგადოების და მოქალაქეების დაახლოება ერთმანეთთან.